ჩვენ ბავშვობაში დავბრუნდეთ და ისტორია საუკუნის იქეთ ამბავს გვიყვება, რომელზეც ახლა მე თქვენ უნდა მოგითხოთ. აი ეს ბუნების კარი გახსოვთ თქვენ, ჩვენ ბავშვობაში სკოლაში გავიარეთ ეს. თვითონ ეს 1912 წელს არის გამოცემული და მისი ფასი ყდით 70 კაპიკი ღირებულა მაშინ. რა თქმა უნდა, ჩვენ ბავშვები როცა ვიყავით და ამასო გავდიოდით, ფასს მშობლები კითხულობდნენ და ჩვენ იმას რაც შიგნით იყო. სწორედ აი ეს. ეს სხვანაირი იყო, მაგრამ კი, ეს რამდენიმე გამოცემა არსებობდა. სიუჟეტში იქნება, რომ იაკობ გოგებაშვილმა 33-ჯერ გამოსა და შესწორებები შეიტანა დედა ენაშიც კი. მოკლედ ამას რეპორტაჟში ვნახავთ, მაგრამ ერთი რამ მინდა გითხრათ. მოკლედ აი ეს ბუნების კარი და დედა ენა იდო მერგზე სოფელ ვარიანში 1901 წელს, როცა იაკობ გოგებაშვილმა საკუთარ სახლში პირველი სკოლა გახსნა. მაშინ მას დიდი ხანი დასჭირდა, რომ ხალხი განათლების აუცილებლობაში დაერწუნებინა. დედაენის და სხვა მრავალი ნაწარმოების ავტორმა მთელი ცხოვრება განათლების გავრცელებასა და ქველმოქმედებაში გაატარა. ყველაფერი ხალხს დაუტოვა. არაჩვეულებრივია მისი ანდერძი და ასეთი ანდერძის დაწერა ალბათ ერთეულებს შეუძლიათ. ნახოთ, როგორ ცხოვრობდა ერთ-ერთი ყველაზე დიდი განმანათლებელი საქართველოში და ვის რა უანდერძა გარდაცვალებამდე ერთი თვით ადრე. მე ქვემორე ხელის მომწერი იაკობ სვიმონის გოგებაშვილი. საღი გონებით და მტკიცე მეხსიერებით ჩემი გარდაცვალების შემთხვევაში ვაცხადებ ჩემს შემდგომ ნებასურილს. ასე იწყება იაკობ გოგებაშვილის ანდერძი, სადაც დეტალურად მითითებულია, თუ როგორ უნდა განიკარგოს მისი გარდაცვალების შემდეგ მისი ქონება. ჩამოთვლილია სია ვრცელი, სადაც წერია, თუ რა უნდა გადაეცეს წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას, როგორ უნდა განიკარგოს წიგნის გაყიდვიდან შემოსული თანხები, რომ აუცილებლად წიგნების გამოცემა უნდა გაგრძელდეს, რომ აუცილებლად უნდა დაფინანსდეს სტუდენტები, რომლებიც განათლებას უცხოეთში იღებენ. ის რაც იაკობის ანდერს გადაურჩა, სახმუზეუმის საცავებში ინახება. ქართველი პედაგოგის, მეცნიერული პედაგოგიკის ფუძემდებლის, პუბლიცისტის, საბავშვო მწერლის და საზოგადო მოღვაწის სახმუზეუმში ახლა 2500 მეტი ექსპონატია. აქედან 56 ნივთი მემორიალურია, ანუ იაკობ გოგებაშვილის პირადი ნივთები, რომელიც მას სხვადასხვა დროს შეუძენია. ყველაფერი უბრალოა და სოფლის სხვა მცხოვრებლებისგან განსხვავებული არაფერი ჰქონია. ერთადერთი საწოლია, რომელიც მწერალს საფრანგეთიდან გამოუწერია. თქვენ ახლა რომ დაათვალიერებთ სახმუზეუმს და ვინც მოდის და ათვალიერებს, ალბათ ყველას უკვირს ის, რომ ამხელა შემოსავლის მქონე იაკობს ძალიან წირი ნივთები აქვს, მხოლოდ ის აუცილებელი, რასაც ადამიანი ვერ შეელეოდა. საწერი მაგი და საწოლი აქვს რამოდენიმე სკამი და ერთადერთი მის სიმდიდრეს შეადგენდა მის სიმდიდარი ბიბლიოთეკა, რომელიც ფულთან 13000 მანეთთან ერთად უანდერძა წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას. ამ მაგიდაზე დაიწერა მწერლის ცნობილი ნაწარმოებები: იავნანა მრაკმნა, ცხვირს მაღლა ვინც წევს, თხადაგიგო, ერეკლე მეფე და ინგილო ქალი, თავდადებული მღვდელი თევდორე და სხვა. აქ დაიწერა და მის სიცოცხლეში 33-ჯერ გამოიცა დედაენა, გარდაცვალების შემდეგ კი 25-ჯერ. გამოცემისთანავე დედაენას ვეფხისტყაოსნის ბადალი უწოდეს. ყოველწლიურად 20-25000 დედაენა და 5-6000 ბუნების კარი იყიდებოდა. გაყიდული წიგნებიდან შემოსული თანხით იაკობ გოგებაშვილმა საკუთარ სახლში პირველი სკოლა გახსნა. სოფლის მოსახლეობას არწმუნებდა, რომ შვილებს განათლება უნდა მიეღოთ, რადგან ქვეყანა განათლების გარეშე ვერ განვითარდებოდა. 1901 წელს თავის სახლში ამ ოთახში გახსნა პირველი სკოლა ვარიანელებისთვის. ორკლასიანი იყო ეს სასწავლებელი სკოლა და მასწავლებლად თავისი ძმის, ანდრიას ვაჟიშვილი ალექსანდრე დანიშნა. ხელფასად თვითონ ხდიდა ალექსანდრეს, თუ რამე სასკოლო ნივთი სჭირდებოდა ამ სკოლას, წიგნები, მერხები, თვითონ თავისი ხარჯით ყიდულობდა იაკობი და უგზავნიდა ვარიანელებს. ასე რომ ამ სკოლის შენახვაზე ვარიანელ გლეხებს გროშიც კი არ ეხარჯებოდათ. გოგებაშვილის პროგრესულმა პედაგოგიურმა მოღვაწეობამ მაშინდელი სინოდისა და მეფის ხელისუფალთა უკმაყოფილება გამოიწვია და იგი, როგორც პოლიტიკურად არასაიმედო, თანამდებობიდან მოხსნეს. აქედან იწყება გოგებაშვილის დაუღალავი მოღვაწეობა სახალხო სკოლების შექმნის და განათლების გავრცელების საქმეში. დიდია მისი ღვაწლი ქართველთა შორის წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების დაარსებაში. იაკობ გოგებაშვილი დიდი ქველმოქმედი იყო. ფინანსურად ეხმარებოდა ღარიბ მოსწავლეებს, საზოგადო მოღვაწეებს, პოეტებს, მწერლებს, სისტემატურად უგზავნიდა ფულს რუსეთსა და
საზღვარ გარეთის უმაღლეს სასწავლებლებში მოსწავლე ქართველ სტუდენტებს, ციმბირში გადასახლებულ საზოგადოებრივ პოლიტიკურ მოღვაწეებს. ეს გამოჩენილი ქართველი კომპოზიტორი ზაქარია ფალიაშვილია. ეს კი ქართული პროფესიული მუსიკის ერთ-ერთი ფუძემდებელი დიმიტრი არაყიშვილი. ცნობილია, რომ ორივეს სტუდენტობის დროს დიდ ფინანსურ დახმარებას სწორედ იაკობ გოგებაშვილი უწევდა. Teli tavis ცხოვრება როგორც სიცოცხლეში სიკვდილის შემდეგაც ჩანს რომ მიუძღვნა მომავალთაობას, მათ განათლებას და არ უზრუნია თავის ცხოვრებაზე, არ ყავდა ოჯახი და შესაბამისად ასე ვთქვათ მომავალთაობას მიუძღვნა თავისი სიცოცხლე. იაკობ გოგებაშვილს ოჯახი არ ყოლია. Დიდი ხანით ტუბერკულოზს ებრძოდა. გარდაცვალებამდე ერთი თვით ადრე დაწერა ანდერძი, სადაც არავინ გამორჩენია, მათ შორის მისი წიგნების ასოთამწყობი ლადო კალანდაძე, წიგნის მაღაზიის გამგე ივანე ავალიშვილი და წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების ბუღალტერი ვასო ელიაშვილი, რომელთაც ანდერძით ასასი მანეთი დაუტოვა. და როცა მწერლის დაკრძალვის შემდეგ ყველანი იაკობის სახლში დამრუდნენ, კუთხეში მდგარ ცრემლმორეულ პედაგოგს და საზოგადო მოღვაწეს ლუარსა ბოცვაძეს კითხეს, რას წაიღებდა სამახსოვროდ მას მორიდებულ და უპასუხია: აგერ ეს ჯოხი მომეციტო. მადლობა საინტერესო რეპორტაჟისთვის. დიდი ქართველია რა თქმა უნდა და ამას ეხეთ ჩვენი შეფასება ალბათ ამ შემთხვევაში ზედმეტია, მაგრამ ანდერძიც არის და ანდერძიც, ცხოვრებაც არის და ცხოვრებაც და ბოლოს როდესაც საზოგადო მოღვაწეს კითხეს რომ სამახსოვროთო იაკობის სახლიდან რას წაიღებო, სხვა არაფერი მოითხოვა გარდა ჯოხისა, იმიტომ რომ იცოდა რომ რამე სხვა არც უნდა წაეღო. მერე როგორ გამოიყენა ქვეყანა მის რაც ანდერძით დატოვა იაკობმა, ეს უკიდე სხვა გადაცემების თემაა, მაგრამ ის რომ იაკობ გოგებაშვილი თავის დროზე არასანდოდ მიიჩნიეს და სამსახურებიდან დაითხოვეს, ესეც რა თქმა უნდა ქვეყნის ერთი სირცული. ნინო, ისმინდოდა ქართულის გავრცელება და მაშინ ყველაფერს ებრძოდა. ჯერ კიდევ როდის ამბობდა იაკობი, რომ ესე უცხოეთში სწავლის სურვილი ახალგაზრდებინა დაფინანსდნენ, განათლების ხელშეწყობაში ფული უნდა ჩაიდოს და ამის გარეშე. მოკლედ დიდი მადლობა. დიდი მადლობა გოდერძი. Шен დიდი მადლობა, როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო იყო და ახლა მე რო ახლა ქართულად გელაპარაკებით, ესეც იაკობ გოგებაშვილის დამსახურებაა.